გება თუ რომელი ტიპის შემსწავლელი ხართ, ძალიან დაგეხმარებათ საკმაოდ სწრაფი პროგრესის მიღწევაში. ზოგადად ადამიანები იყოფიან გარკვეულ ჯგუფებად იმის მიხედვით თუ როგორ სწავლობენ. და ახლა რომელია ეს ჯგუფები? პირველი ტიპის შემსწავლელები არიან ვიზუალური მსწავლელები. ეს რას ნიშნავს? ვიზუალური შემსწავლელი არის ადამიანი, რომელიც კარგად იმახსოვრებს ყურებით, აი თქვა დაინახავს რაღაცა სურათს, მის გვერდით დაინახავს სიტყვას და დაამახსოვრდება. ან თქვა ტექსტს მოკრავს თვალს წიგნში ან ნებისმიერ სურათზე და ეს სიტყვა უფრო მარტივად ახსოვს. ასეთი ადამიანები არიან ვიზუალური მსწავლელები. ვიზუალური შემსწავლელებისათვის ენის სწავლა ადვილდება განსაკუთრებით აი ფლეშკარდებით. ფლეშკარდი რა არის? თქვათ მაქვს სურათი, გვერდით აქვს მიწერილი სიტყვა. გარდა ამისა ძალიან ეფექტურია ვიდეოების ყურება სუბტიტრებით. იმიტომ რომ აი იდენტიფიცირება ხდება ძალიან მარტივად, როდესაც უყურებ რაღაცას, თან ისმენ და ეს სიტყვა ამოდის ეკრანზე. ეფექტური არის ასევე ვიზუალური თხრობის მაგალითები, აი მაგალითად YouTube-ზე ძალიან ბევრი ვიდეოა, სადაც ამბები არის პატარ-პატარა მოყოლილი და თან ილუსტრაციები აქვს თავის წარწერებით. ეს იდეალური იქნება ვიზუალური შემსწავლელებისთვის. მეორე არის სმენითი მსწავლელი. სმენითი მსწავლელებისათვის, როგორც სიტყვა გვეუბნება თვითონ, ძალიან მარტივია სიტყვების რაღაცა კონსტრუქციების დამახსოვრება სმენით. შესაბამისად, განსაკუთრებით კარგი მეთოდი ასეთი ტიპის შემსწავლელებისთვის არის, როდესაც ისინი უსმენენ დიალოგებს, უსმენენ თქვათ მუსიკას, უსმენენ პოდკასტებს, ან თქვათ დიალოგში ცდილობენ ჩართვას და როდესაც ისმენენ რაღაც სიტყვებს დიალოგში, ამ სიტყვებს მარტივად იმახსოვრებენ. მესამე არის კინესტეზიური. ეცადი ამ სიტყვის კარგად გადათარგმნა, მაგრამ ესე ამომიგდო კინესთეზიური, კინესთეტიკური ალბათ. ეს არის ადამიანი, რომელიც მოძრაობით სწავლობს. და უნდა რომ შეეხოს, აი ფიზიკური მოძრაობა სწავლის დროს მნიშვნელოვანია და განსაკუთრებული პრობლემა აქვს ხოლმე ასეთ ბავშვებს სკოლაში. მიაწებებენ ცელქების იარლიხს და ეს ნამდვილად სულაც არ არის ცელქობა, ეს არის ადამიანების კონკრეტული ტიპი, რომელიც სწავლობს, შეიმეცნებს გამოცდილებით. ფიზიკური შეხებით, მოძრაობით. და ასეთი შემსწავლელები განსაკუთრებით კარგად სწავლობენ ხოლმე ენებს. აი მაგალითად, თუ კი წარმოსახვით მოხაზავენ ხელით სიტყვას. ან ვთქვათ, კითხულობენ დიალოგს და წარმოიდგენენ, რომ თვითონ არიან კონკრეტული ადამიანი და ამას თამაშობენ. ან ვთქვათ, ფიზიკური გამომსახველობითი რაღაცა ჟესტებით, აი ვთქვათ, კონკრეტულ სიტყვის დროს გააკეთებენ კონკრეტულ მოძრაობას და ეს მოძრაობა ასოცირებული ხდება ამ სიტყვასთან. მეოთხე არის წერა-კითხვით შემსწავლელი, რომელსაც მეც მივეკუთვნები და ასეთი ადამიანები ძირითადად სწავლობენ კითხვით და წერით, ძალიან მარტივად. და რა მეთოდი შეიძლება რომ გამოვიყენო იმისათვის, რომ თუ ასეთი შემსწავლელი ვარ, ვისწავლო ენა. შეგიძლიათ დაიწყოთ პატარა ტექსტების კითხვით. სიების გაკეთებით, თქვათ რაღაც ახალი სიტყვები შეგხვდებათ და ამას ჩაიწერთ. შეგიძლიათ ასევე გააკეთოთ ჟურნალი, აი მაგალითად, ყოველდღიურად რასაც აკეთებთ, აიღოთ რაღაცა რვეული და იქ ჩაწეროთ, აი თქვათ მე ავდექი ამა და ამ საათზე. ან თქვათ რასაც აკეთებთ ხოლმე, ეს გააკეთოთ. სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ ეს ძალიან ეფექტური მეთოდია ჩემთვის, მე თვითონ ესეთი მსწავლელი ვარ. მაგალითად, ახლა ვსწავლობ გერმანულს, ავიღე წიგნი, ვერ ვიტყვი რომ ძალიან კარგად ვიცი გერმანული, დაახლოებით საშუალო დონეზე, ლაპარაკი მიჭირს ჯერ ისევ, მარტივია სიტყვების დამახსოვრება. ესე, აი ვთქვათ, ერთ გვერდს ვკითხულობ დღეში, მეც არ ვიწესებ რაღაცა წარმოუდგენელ მიზანს. ერთ გვერდს ვკითხულობ, ამოვიწერ ხოლმე უცხოს სიტყვებს. ვუწერ მნიშვნელობებს და მე ვკითხულობ და ვთარგმნი, ანუ ტექსტს ვგებულობ, ძალიან მიყვარს კითხვაც და ეს ჩემი ინტერესი მეხმარება იმაში, რომ ენა ამ მხრივ ვისწავლო. ისიც კი შეგიძლია რომ ტექსტი აიღო და უბრალოდ გადაწერო რვეულში. ეს გამახსოვრებინებს ძალიან ბევრ სიტყვას. და დღეისათვის ბოლო კატეგორია არის სოციალური შემსწავლელი. სოციალური შემსწავლელი ძალიან მარტივია, ადამიანი, რომელიც სწავლობს კომუნიკაციით და სხვათა შორის ეს არის ყველაზე უფრო ბუნებრივთან მიახლოვებული შესწავლა. და რატო, როდესაც ჩვენ ვიწყებთ ჩვენი საკუთარი ენის შესწავლას, ბავშვები როცა ვართ, ვიწყებთ ბუნებრივად, გვესმის დიალოგები, ჩვენ თვითონაც ვცდილობ რაღაცა ბგერების წარმოთქმას და ეს ამ კატეგორიის ადამიანები აი ესე კომუნიკაციაში სწავლობენ. და ასეთი ადამიანებისათვის ძალიან ეფექტური არის ხოლმე, თუ კი შეხვდებათ ესეთი მასწავლებელი, რომელიც მუდმივად ელაპარაკებათ ინგლისურად, ან თქვათ ნებისმიერ სხვა ენაზე, ასევე თუ ყავთ ენის პარტნიორი, ვთქვათ, ყავს მეგობარი, რომელთან ერთად სწავლობს და ყველაფერს იყენებენ, რა სიტყვასაც სწავლობენ, მუდმივად დიალოგის რეჟიმში აკეთებენ ამას და გარდა ამისა ძალიან ეფექტურია, ბევრი აპლიკაცია არის დღეს, რომელიც შეგიძლიათ რომ გადმოწეროთ და
გაიცნოთ ადამიანი, რომელიც თქვენ საკუთარ ენას სწავლობს და თქვენ მისი ენა ისწავლოთ და ამას ქვია language exchange, ანუ ენების გაცვლა. და ესეთი ენების გაცვლა განსაკუთრებით ეფექტურია ხოლმე სოციალური შემსწავლელებისთვის, იმიტომ რომ უკვე ლაპარაკს იწყებენ, უკვე ლაპარაკით იწყებენ და ენის გამოყენებას იწყებენ და ეს ძალიან ეხმარებათ. და ეხლა უკვე სანამ დავამთავრებ, ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ შეიძლება რამდენიმე კომბინაცია იყოს ადამიანი, როდესაც სწავლობს, შეიძლება ვთქვათ იყო წერა-კითხვით შემსწავლელი და სოციალური შემსწავლელი, შეიძლება იყოს სმენითი და წერა-კითხვითი. მეგონა ბევრნაირი კომბინაცია არსებობს, მაგრამ ერთი არის ხოლმე ძირითადად დომინანტური. თუ მოახერხებთ, რომ ეს კარგად გაარკვიოთ, რომელი ტიპის შემსწავლელი ხართ, გაცილებით უფრო მეტად გაგიმარტივდებათ შესწავლა ჩემი აზრით. და გავიწყდეთ კომენტარი, რომ გამიზიაროთ, როგორი ტიპის შემსწავლელი ხართ.